ხვიჩა და გოჩა. ხომ გავიხსენეთ, რომელიც გაყიდეს მამელუქებად. ახლა ინტერნეტში ბევრი გაჩნდა ხალხი, რომელიც გვახსენებს, რომ რა არის მეგრელები თავიანთ შვილებს ყიდიდითო. ასეა თუ არა ეს ყველაფერი არის იდეოლოგიური დივერსია. რატომ? თუ გინდა რომ ხალხი დაიმორჩილო, ჯერ ფსიქოლოგიურად, ფსიქიკურად უნდა გატეხო და ამ ფსიქოლოგიური გატეხვის ერთ-ერთი ელემენტი არის, რომ ხალხს ჩაუნერგო კომპლექს ნიპალნაცანასთი, არასრულყოფილების კომპლექსი. მშვენიერი ნიმუში არის ამის ჩასანერგად შვილებს ყიდიდთო. კი, მაგრამ ვერ გავიგე, რატომ მოდიოდნენ ეს თურქები ანაკლიაში, რომ ბავშვები ვეყიდათ? რატომ ბათუმში არ მიდიოდნენ? აგერ თბილისი მაშინ ხომ საერთოდ გათათრებული ქალაქი იყო, გამუსულმანებული და იქიდან რატო არ ყიდულობდნენ ამ ბავშვებს? რავა სამეგრელოში მოუნდათ ბავშვების ყიდვა. ტუფტა всё это дело. ეს ყველაფერი არის იდეოლოგიური დივერსია. მე მეგობარი მყავს თურქეთში. ამერიკაში 12 წელი ნაცხოვრები თურქი და ერთხელ შევეკითხე. მანახე ერთი ეს ბაზარი, სადაც ჩვენს ბავშვებს ყიდიდნენ მეთქი და მაგან გაკვირვებულმა შემომხედა, გადმომკითხა, რა ბაზარს ეძებო? ეგებ ვერ გავიგო. სადაც ქართულ ბავშვებს რო ყიდიდნენ ტყვეებს მეთქი და იცით რა მითხრა თურქმა? რაო, თქვენი ბავშვები რო არ გვეყიდა და მერე არ გვეზარდა, ჩვენ რა ვერ გავაკეთებდით მაგ ბავშვებს? ჩვენი ქალები რა ვერ დაბადებდნენ მაგ ბავშვებს? რატომ სხვისი სისხლი და ხორცი უნდა გაზარდო და ყველაზე უფრო დიდი შრომა მაგას მიახარჯო, როდესაც საკუთარის გაკეთება შეგიძლია და საკუთარს გაზრდიო. საკუთარს ენდობი და თუ არ ენდობი, მაინც საკუთარია, შენია. ხო და მერე გააგრძელა, იცი რა არისო? მიდი აბა ერთი ნახე სარფში რა წერია საზღვარზე, საზღვარზე წერია რომ ტრაფიკინგი თუ ადამიანის ისა ვაჭრობა. მაშინ დარეკეთ ამ ნომერში. საზღვრის აქეთა მხარესაც წერია და იქეთა მხარესაც წერია. რატომ? 21 საუკუნეა და ადამიანებით ვაჭრობა ახლაც არის. მაგრამ ეს არ არის კანონიერი, ეს არის უკანონო. ხო და ჩემ მეგობარი მეუბნება, ჩვენო ისეთი დიდი სახელმწიფო გვქონდაო, იმპერია და ადამიანით ვაჭრობა და სახელმწიფო ერთმანეთს ვერ ეთავსებიან, შეუგუებელნი არიან. სახელმწიფო ყოველთვის იბრძვის, რომ ეს ასეთი რაღაცა არ დაუშვას, მაგრამ მაინც ხომ არის. ხო და მაშინაც ყოფილა ასეთი რაღაცა ელემენტები. მაგრამ ახლა ჩვენ გვინერგა ვითომ და ჩვენ მართლა ვყიდიდით. ეს ხალხი ყველა არის იდეოლოგიური დივერსანტი და ჩვენი მტერი. ისინი ყველა გასაციმბირებელია. ციმბირი არა და ეგერი ზაპოლარნი პლუგომაა თეთრ მედვედებთან გასაგზავნი. ეს ხალხი ჩვენი მტერია. ყველა იმათ გააზრებული აქვთ, რასაც ამბობენ და მაინც ამბობენ, რატომ ჩვენს დასაჩაგრავად. კომპლექს ნიპალნაცენნოსტი ჩვენ ხალხს რომ ჩაუნერგონ მაგიტომ. ახლა ზუსტად ასეთივე რაღაცა არის აი ეს ბიბლია. რატომ არის რომ ბიბლია არ არის მეგრულ ენაზე? დაგისვამთ ოდესმე შეკითხვა თქვენი თავისთვის, რატომ არ გვაქვს კაცო ბიბლია ისა მეგრულად? ჩვენ ხომ ახლა ხომ ქომრა გადინა მურე ქრისტიანე ფორეთია და ხომ არძოს აქსიომად მიოჩქო ჩქი ქრისტიანე ფორეთე. სინამდვილე სცენათაშ ვარე. ქრისტიანობა ჩქინდა ასე მიშმუღნა ოშ წანა წოხლიე მარგალებს ქორთული ხოლე ვაუჩქუდეს. ბერიაშ დროს გვალე მარგალი რო გაზეთებს ხოლე გიშმაშქვანდეს დო რადიო ხოლე ჩქინ ხალხის ქორთული ხოლე ვაუჩქუდ. ქორთულებს მარგალი ვაუჩქუდეს, მარგალებს ქორთულებ ვაუჩქუდეს. ათე ბიბლია ურიეფიშ ნაჭარარე. ურიეფშე მორთვ. ხო ურიეფს ქრისტიანული რელიგია ვაუღნა. გვალო შხვა რელიგია უღნა ხომ ქოიჩქნა ურიეფიშ რელიგია შხვარე დო ჩქინ რელიგია ქრისტიანული ენია დუმაჯერეს. მუჟა მორთვ ქრისტიანობაქ საქართველოშა. საქართველოშა მორთვ მათხა საუკუნეს. თიმ დროს სასამარგალო დო საქორთულო ართო ვარდეს, ცალ-ცალკე კუთხეებდეს. სახელმწიფოში იბერ დუკო ვარ დუკონ, მაგრამ ძალიან სლაბ სახელმწიფო დო ქორთულებს ქრისტიანობაქ კუჩხ მიკიდ. ჩქი. რუსებ ბუჟამს გმაერთიანეს ქორთუებს გუმან ეთი მდოს დიჭყით ქრისტიანობაშე რა გადვარა. ეიშა ჩქი გვალიშხვანე რელიგია მიღდეს. აბა კოლხეთ მუჟამ რენესანსუ ღუდუნ თიმ დროს ჩქი ქოვორდითო ქრისტიანებ ვაორდით. ასე ხოლო ქრისტიანებ ურითია დო არაქრისტიანულ ქიანაშ ელემენტებ მიღნა რელიგიას. ასე ჩქენ მარგალეფიშ ქრისტიანობა მუს წარმოადგენს. მუს წარმოადგენს და მოხნც ვარ დღას. და წიგნი მითინც ვარ ნაკითხერი, ძალიან იშვიათო მითინც ნაკითხერ და მეტ მუთუნ ვარ, არც სანთეს გიგეჭუანა დო მაჟრა პირჯვას გეგნიჭარნა მანქანათ ელიუანა ეკლესიასან. მუთ საინტერესო რენ ქრისტიანობა საერთოდ ვეშლიებე. სახალხოთ ლოცვა. სახალხო ჩრო ვეშლიებე პირჯვარით გადაწვერა. გოკონო ლოცვა. ანა აკო ღოლივე სქანო გენორთე ოკო უჩა დო კუნთხუს ოკო ილოცე. ჩქი მութ ქომღუნა ელემენტებ ქრისტიანობას, თენა მუთუნ ქრისტიანობა ვარე. მაჟრად და τε ბიბლიას მութ ჭარუნ ქოგაფთანუ ნაკითხერ. მութ ქოჭარუნ იფრელ საშინელება. მუ საშინელება ჯიმაქ ჯიმა დოვილ, მუმაქ სკუა დოვილ, სკუაქ მუმა დოვილ, ჯიმაქ ძღაბ და გაუპატიურ ვარ და მუშ დიდა გაუპატიურ ვარ და საქონე იწყმა მოდგარენ კავშირდამყარ ათი წელს საშინელებაში შარე თე ბიბლია. თენა ხოლე იდეოლოგიურ დივერსიარე. მამუჟამ სტუდენტ ვორდინ ჩქი სპეციალურ კურსის მიკითხენდეს რუსეთის შხვა ინსტიტუტებს ისა ვაკითხულენდეს საქართველოს ტერიტორიას ვაფიფქრენ თესა ისე რო ქოკითხულენდესან და მიკითხეს რელიგიის ისტორია. ქოიჩქნანო სოვრ შემორთ იმათ ქრისტიანობაქ მორთ რომის იმპერიაშე. მუჭო მორთენ აქ. რომაელებქ დეპყრეს მთელ ხმელთაშუა ზღვას სანაპიროებ დო დეპყრეს თე პალესტინა ასე ისრაელი თე ადგილებ დო იერუსალიმ დო გოძარცვეს არძო ტაძარებ. ტაძარებ ქრისტიანობაში წოხლე ხოლე ოფე ეკლესიები. გაძარცვეს დო მიდეღეს თე ოქრო იფრელ რომშა, რომის იმპერიაშა. ხალ ხოლე ტყვეებ მოლეონეს დო რომაელებს იდიათო უშკურდეს და ჯანყებაშა. თე შკურშენ თე ტყვეებშე მიდგენეს დავერბოვკენდეს შპიონ მულაშ იმდინაშ მომაღალარ ხალხ ხო უნდესკონ. ოდო ოშ არძო აჯანყებას ონწყუნს თე ჯგუფი, თე ჯგუფ, თე ჯგუფ, თე ჯგუფ დო არც ჯგუფრე ურიეფიშ ნამუთ შურო დღას აჯანყებაშე ვაფიქრენსონ დო დეეჭვიანეს რომაელებქ. ოშ ია თენებ ხომ მუთუნს ვენთომწყუნანია დო დავერბოვკებული კოჩ გენნაშქვეს დო ეგ ვარია ბოშენებ ქრისტიანებ რანანია ქრისტიანებ თესალი წმენა რენია და ქი მიოგევან მაჟრა მხარეში ხოლო გოძრანანია მიოგამალიო ღვანწყისია. ვედიჯერეს რომაელებ დო გენნაკათეს თენებს გეგნოტყვაჩეს გეგნოსირეს მუთუნ აბაროტკა ვემიღეს. მაჟრაშა მასმაშა გემეორეს დო ვარე მუთუნ წინააღმდეგობა დო გაუკვირდეს რომაელებს დო მირაკადეს მურე ბოშია ენა ესა ჯგირ სექტა ქორენია და სექტად თვალუნდეს იმ დროს ვარა ვართ რელიგიათ. ენავა გასავრცელებელენია ჩქინ მონებწყუმა. მუშენ თეშუ ჯგურშეს მობძრუნთ ია ბოშ მონებ კაცისა მოდგარენ გეგმიგონესია და გველეჯგირანავა დო ათეშუკულ დიჭყუ ქრისტიანობას გავრცელება მთელ მსოფლიოს. საქორთუოშა სომხეთის უკულ მორთუ, ქუმორთ მარა ჩქინდა ვამართინ, სამარგალოშა მუშე ვამართინ ართი და შვანინა მიღდეს დო მაჟრად და ჩქი გვალ ჭაობ ვორდით. შარა ვართ სამარგალოშა. მუშენ ვარ ჭაობირდ, ასე ჩქი მეჩქვანი ეორეთ სოხუმის შარა მუნაშა გიშმურს რუსეთშა იჟარა საერთოდ ვაარსებენ. სოხუმშა ხოლო რდუდო ვარდ შარა. გემით მეურდეს და ვარა სახმელეთო ვართ მუშენ იფრელ ტყადო ჭაობის მეუღუთ. ენა ჟიროი წარა წოქლე მორთეს დო რუსებქ გონწყეს თეშარა. მუჭო მორთეს რუსებს საქართველოსთან თინა ხომ ქიგიშინით. მუჭო მორთეს და აშ ზღვაშ ნაპირს ველაუნაფნან ჩრდილოეთ კავკასიას გინორთეს გვალას თაგრეხილს. თერგ დალეულებ ხომ ქორსუნა ეთე გენმურდეს ვარა ავრეშე შარა შრო ვარ დო უკულ მუჭო ეთვისეს ჩქინ ტერიტორიეფინ თიმ დროს შარა გოჭკირეს ზღვაშ ნაპირს. ეიშა აფხაზეთის ზღვაშ ნაპირს მითინ ვაცხოვრენ. გაგრა ხომ ასე მშვენიერ კურორტო ითვალიუდ თურმე რუსებ მიშახორეს თექინ ქიანაშ ფარას არძენდეს პადიომნის მურე ქიმერთით ეთვისითია დო გაგრას მითინს ვაკო ცხოვრება რუსებს. მიქდე ქიდე ხორონ არძო კინიშო გეგნოენ მუშენ ჭაობიან.. მალარია არ დონთ ეს ალი ადგილეფე. ასე რაც შეეხება ქრისტიანობას. ქრისტიანობას ქრისტევან ქრისტე ური არდუ. ოდო ურიეფქ თე რელიგია ვემიღეს. ასე ბიბლიას რეკლამას პოპულარიზაციას უტანა მღვდელები. თქვა ხო იჩქნანო თან წეკითხენ თენ თაქ მუჭარუნ. მღვდელეფქ რე მითხის ქრისტეს დასჯან მოსამართლეს პროკურორ პილატის შურო ვაკოთ ქრისტეს გასამართლება დო არჩა დუდ არის შო გოუტუ შხვა ქალაქშა შხვას კინწუოთ შხვა ქალაქის მოსამართლეს სე გასამართლია მავა მოკონია დო კინ მითხის მღვდელეფქ მურე ათე კოჩია დასაჯითია დო გასამართლითია. მუ ღოლიუკო ბატონ მოსამართლექ. საზოგადოება მოსთხულენ დუნთინ აღოლიუ დო გასამართლეს ოდო მუქ აღოლიუ ქრისტესი არ ძუს მიჩქნა. თენა იფრელ ათე პაპეფქ დო ათე ეკლესიაშ ხალხი გოლუ ასე ქიმიხვადითო თენე ბართისა გადანო დო მაჟრას ფიქრენა. ეკლესია ρε ხალხის დასამონებელი ინსტრუმენტი. თიშ გუშენ ρε ასე მომგონეს მუდგარენ ლაქერნობაში დღესასწაული. დღას მითინს ხო გაიგებნანო ლაქერნობა. სონ ლაქერნობა, მუშ ლაქერნობა. დღას ვაოფე. ოდო გაჯინექ ინტერნეტესონ მთავრობაშ ხალხი ქარჩე ქუმორთ იკოჩიკ დო ზუგიდარ გუბერნატორ გენმიონ ეკლესიაშა ნამთენს ქორჯერანო თქვა თინეფი მორწმუნე ეფრენა დო ღორეთის უნდა ომსახურნა. თენეფ არძო სიაპანტეფ რე. თენეფ რენა თაღლითები ოდო ათე თაღლითებს ბორო ტვენგე ოსურეფი ურჩქილენა. ასე მუამბერე ევროპას მიჩქნა მუამბერე ევროპას. ნამ დგა ეკლესიაშა მერთენ თითქმის არ ძოკილერდე მუშენ განათლებული ხალხი ვეგლიურს უკვე ეკლესიაშა. დაჟე უზარმაზარ ქრისტიანულ რელიგიურ დღესასწაულს ხალხი ეკლესიაშა ვეგლიურს. ხութ კოჩ ვარე, მაგრამ ხო იჩქნუ მუსორტნათენ ეფინ გერმანიას ნამუთ ემიგრანტებ მოუვიდა ათვისებული ვაფხნა მუთუნ დო დახმარება უსაჭირნან ათე ხალხი ეკლესიას მიკმოდვან ზდუსუნ ბარა ადგილობრივებს საერთოდ ძალიან იშვიათო ეკლესიაშა გილურდანინ თითქმის ვეგლულა. მუშენ მუთუმოს განათლებული ხალხენი თითუმოს ნაკლებო უსაჭირო რელიგია ოდო მუთუმოს ჩამორჩენილი ხალხი მშკირენულენ თითუმოს ხშირად გილურს. სინამდვილე ჩქინ ხალხ მორწმუნე ვარე, ჩქინ ხალხ უმოსო ფანატიკოს ρε ვიდრე მორწმუნე დო მეურს ტერმინების ჩანაცვლება ქრისტიანულ ვორეთია. მიძირი თქვა ქრისტიანი. აბა ქოძრითო პრაზნიკეფიშ გარდა ეკლესიაშა გილურდ დო თე წიგნის კითხულენ დო ვარდა ლოცვას კითხულენ დო თეცალი ვარე. ჩქინ ქრისტიანობა ასე იჭყაფუ სანთელიშ მონტებათ ოდო პირჯვარიშ გადაწერათ. გეთუ ათაქ იჭყაფუ დო ათაქ ითებუ ქრისტიანობა. ოდო მუშენ ვარე მარგალიურო ბიბლია. მუშენ და თან ჩქინ ვარე ათე ბიბლია მორთუნ ჩქინ რელიგია ნამუთ მიღუდესენ ათენაქ განადგურუ. ასე ქიგიშინით ნამ მიღნა ჩქი ჯვეშ ეკლესია. ხომ ტვინს მირიენა მურე ჟირიანთასწანიან მუდა ორეთია ბოშ ქრისტიანები. სორე თე ჟირიანთასწანას წოხლიან ეკლესიები. ჩი საერთოდ ვამღუნა ჯვეშ ეკლესიები. ეკლესიებ ქომღუნან და ეთი რუსებ ქორთულებ წკუმა გამაერთიანესენ თი შუკულ იჭყაფუ ჩქინ წკუმა სამარგალიოს ეკლესია. ართ მიღნა ჯვეში ილორიშ ეკლესია ჩქინ ბაბუს უჩქუ თეცაი მდგარენ ილორს გეგნორჩანქია. გინუ ჩამაშურო ვარე ქრისტიანობა. ქრისტიანული ვარე. მარა ჩქინ ბაბ ხომ ქორაგადან თიშ ჯვეშებ ხომ ქორაგადანდეს მუშენ გვალო შხვა რელიგია მიღდეს დო დეფიქრებუთ ქიგიშინანთან ჩქინ რელიგიას ქრისტიანობას წოხლეიან უმოს ბრელ მიღნა ვიდრე ასეიან ქრისტიანული. მუთუნ ვარე თაქ საონჯღორო ქრისტიან ვავრექიან. ხალხს საერთოდ ათეისტ ხოლო რე. მუჟამირდუ ჩქინ წკუმა ჩქინ ქიანაქ გოკურცხუნ. მუჟამდა ეთი რევოლუცია შუკულ ბერია ქუმორთუნ. ბერიაქ რე ჩქინ ქიანა აყვავუნ. ჩქი ჭაობ მიღდეს გვალო. ზუგიც ინგირიშ ვიშო ოირემე უკვე ტყარდ უღრან ტყე დაბალ ზონა საერთოდ უღრანირ ასე გატყარებული ენგვირის ხეობა და გალის მხარეში ირდიხან თიშ უმოს გატყარებული.. ასე ჭაობა რა ვარე დო იმ დროს თურმე ჭაობობ ერთიშ გუშენ ჩქი თეცაი სუფთა ხაი შენარჩუნი დო ჩქენ წკუმა ვარენა ვართ არაბებ ვართ სომეხებ ვართ აზერბაიჯანელებ ვართ თათებ ართ მირენ ანაკლია მხარეში ზღვაშ ნაპირს თურქეფენ ნოხორუენა მუშენ და მეზობელი ხალხი დეს დო თინაშ გუშენ თინებ მორთესონ მაგრამ თინებ ხოლო გემარგალეს თინებ ხოლო უკვე თურქებ ვარენა თინებ ბრელ ხან ρε უკვე გამარგალებული რენა მაგრამ მუნაულია ხალხი ρε. ოდო რაც შეეხება ადამიანთა ვაჭრობას. ბოშ მუშენ უკვე ევაჭრესკო ბაღანები მუჟამს შეუძლებდეს უბრალოდ დაყაჩაღესკო და თეშ მიდევნესკონ, მაგრამ ფარასი განდესია, მუშენ უკვე იგესკო თურქებ ჩქინ ბაღანეფიშ გუშენ მოდა ფარა. ბათუმს ვარდუოთ ე მუდაშ ბაღანეფით ვაჭრობა. რდუ, ოდო მითინს ვაგამგებნა. ეგე ვარდუ, მაგრამ ისინით ვაგამგებნა. ქართის ხორდუო, მუთუნ თეცაშ ხმა ვაგამგებნა. მოკლედ თე ბაღანეფიშ ვაჭრობას ჩქი მირაგადნან თენ არე იდეოლოგიურ დივერსია. ათენა ხოლო იდეოლოგიურ დივერსია არე. მურე ჩქი დმა მონან, გმა ბორან, ოდო უკახლე დომკინანი. ტყურათ ვაგუ ციმბირებნა კომუნისტებს დე ბჟაკებიან უდეფი მღვდელები. ასე თინეფი სურათის გაჯენექ გურშ შეგეწუხებო მუს ρε ბოშ გოგონან არძო ეშმაკის მაშხალები. გაგრძელება იქნება. ტოფ შურ ჭიჭე.